დღევანდელ ბრიფინგზე რესპუბლიკური პარტიის ფუთის ორგანიზაციის თავმჯდომარემ გაიოს ქინქლაძემ განაცხადა, რომ საქართველოს თითქმის ყველა თვითმართველ ქალაქებსა და მუნიციპალიტეტებში საშტატო ერთეული დიდია და შესაბამისად შემცირებები უნდა დაიწყოს. მისივე განცხადებით კანონპროექტში ნათქვამია, რომ ყოველ 500 ამომრჩეველზე ერთი საშტატო ერთეული გამოიყოფა, ხოლო ერთ ტერიტორიულ ორგანოზე ორი თანამშრომელი. ასევე გამგეობისა და საკრებულოს აპარატში 30 შტატი მუდმივად გამოიყოფა, რასაც შტატები ამომრჩევლისა და ტერიტორიული მართვის ორგანოების რაოდენობის მიხედვით დაემატება. გაიოს ქინქლაძის განცხადებით მნიშვნელოვანია კანონპროექტის განხილვა რეგიონებშიც მოხდეს. საზოგადოება და ადამიანებიც იყვნენ მზა ამისათვის და დავაცნობიეროთ ის, რომ მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი თვითმართველობებში საჯარო მოხლეთა რაოდენობა, ანუ უნდა იყოს იმდენი, რამდენიც საჭიროა. რაც შეეხება თუ როგორ უნდა განხორციელდეს, სწორედ ეს არის განხილვის საგანი ალბათ, რომ როგორ მოხდება ამ ხალხის სხვა მხრივ დაკმაყოფილება, კერძო ბიზნესი რას გააკეთებს ამისათვის, იქნებ სპეციალური პროგრამები მოხდეს და ასე შემდეგ. საჯარო მოხალეთა დიდმა ნაწილმა დღეს ამ თემაზე კომენტარი არისურვა. საფინანსო სამსახურის უფროსის სულხან თოლორდავას განცხადებით კანონპროექტის კრიტერიუმები გადასახედია. მისივე კმით, თუ კანონპროექტი პარლამენტმა დაამტკიცა, ფუთში საჯარო მოხალეთა 60% თანამდებობას დატოვებს. ზოგადად შტატების ოპტიმიზაცია, ეს არის დადებითი მოვლენა, მაგრამ თუ შევადარებთ თვითმართველ ქალაქებს, ყველაზე დიდი საშტატო შემცირება უწევს თვითმართველ ქალაქ ფოთს, ეს არის დაახლოებით 60%, როდესაც სხვა თვითმართველ ქალაქებში ეს ციფრი არის 35%. არ შეიძლება შტატების საჭიროება განისაზღვროს მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ამომრჩევლებზე მიბმული კრიტერიუმით. Უფრო ოპტიმალური იქნებოდა, თუ მას დაემატებოდა სხვა კომპონენტები. კანონპროექტის მიხედვით ცვლილებები თბილისს არ ეხება.